ახლა თუ მამისა და დედისა და სულცად მიდისა თან. დანება გამოსცა მეფე არტაქსერსმა და ისოთ ამ ბრიდან გავა ერთი 70 და 70 შვიდეული, 70 შვიდეული. ერთად მიანიშებს სუსტ დროს ქრისტეს მოსლისა. Да, ну, ведь ицис хронология ძველი სამყაროსი და აი ამ არტაქსერსის მეგამთებდანებისა ეს 79 შვიდეულის მოთემთხევა იმ ჟამს უფლის არამატო შობის არამედ საქადელოდ გამოსლისა იორდანეზე, სადაც უკვე იონა იონ ნათლისმცემელი გადაგებდა და მოუწოდებდა ეს შეინანით მოახლოებულ სასულელ ცათა. აი ამ დროს ეს ემთხვევა და შემდეგ დაზეს რომ და მოაქციეს დაღაშენ უბანი და ზღუდე და განახდნენ ჟამნი და შემდგომ შვიდეულისა 72-თან მოისურს ცხებაი და მსჯავრი არა იყოს მაშინა და ქალაქთა წმიდა განიხსნეს წინამდღარისა თანა მომავალისა და მოიკვეთნენ წყლით რნასა შინა და ვიდ დასასლუნდე ბრძოლისა შემოკლებულისა დააწესეს უჩნოქნულებად და განაძლიეროს აღთქმაი მრავალთა შვიდეულსა ერთსა და ნახევარსა შორის შვიდეულისესა და დაასხოს სხვებისა სავი და სხვები. აი აქ უკვე ხდება მინიშნება იმისა რომ როდესაც გაივლის ეს ჟამი ქალაქთა წმიდა განიხსნას წინამძღვრისა თანა მომავალისა და მოეკვეთნეს წყლით რნასა შინა და ვიდრე დასრულებამდე ბრძოლისა. მას შემდეგ რაც უფალი მოევლინება ქვეყანას და გამოვა განცხადებულ საქადაგებლად და მოხდება ის რაც წინასწარ იქნება უწყებული რომ მას ჯვარსაცავენ და იგი აღდგება გულეთით. და შუბლინა გადამოვა ამის შემდეგ გავა გარკვეულ დრო და ამ დროის დასრულებისას მოხდება დანგრევა ისე იერუსალიმისა და როგორც წარღვნა ისე მოედინება უცხო ტომი რომელიც წალეკავს ძველ სამყაროს და ძველი ახმის ეკლესიას და შემდგომა ჩვიდეულისა 72-თან მოისვოს ცხებაი და მსჯავრი არა იყოს მაშინა და ქალაქი და წმიდაი განიხსნას წინამძღვრისა თანა მავალისა და მოიკვეთენ წყლით რღუნასა შინა და ვიდრე დასასრულამდე ბრძოლისა შემოკლებულისა დააწესნეს უჩინოქნულებად და განაძლიეროს საღთქმაი მრავალთა ის შვიდეულსა ერთსა და ნახევარსა შორის შვიდეულისასა დააცხროს მსხვერპლის საცავი და მსხვერპლი შესაწირავი და შთესა ზედა დააწესოს უჩინოქნისაგან და ვიდრე აღსასრულამდე და სწრაფისა დააწესოს უჩინოქნასა ზედა. Ну აქ ამ წვითურნასას ანტარვისმის გავსათ რომ მოედინება იგულის ხმარას ეკოლიკვე რომაელების შემოსევა და მათ მიერ ერუსალიმის დანგრევა აღება და განადგურება და ტაძრის დანგრევა. უცნობილია რომ თვითონ მათ თავსარდალს ტიტეს არ უნდოდა ტაძრის დანგრევა და გასაბრძანება კიდევაც რომ არ შეხებოდნენ ტაძარს. უნდოდა მისი დატოვება, იმიტომ რომ მანამდე იყო მცდელობა, თქვენ გახსოვთ, ამაზე ვისაუბრეთ, ანტიოქი ეპიფანე დროს იქ ქანდაკება დაიდგა მათი ღვთაებისა და ამით იყო სიბუტე მოხრების იყო ტაძარში. ну мере макабеотомис შედეგად განიდევნენ ეს უცხოტომნი აღდგა ჟული ჟულიერი მსახურება და ეს გერბი ზღანდი იყო იქნ განადგურული და გადმოგდებული მაგრამ შემდგომში უკვე პილატეს დროს და მის შემდეგაც
იყო ცდილობა განკუთვნილად ამ გერბების ქანდაკებების დადგმის იერუსალიმში. რაც იყო ნიშანი მოახლებული მოხრების, ადამიანების სიბუდის ეზე. და ამას აუწებს, რომ ამის დროს მიუთითებს, რომ და განაძლიერო საერთქმა იმ რაულთა შვიდეულსა ერთსა და კერძოსა შვიდეულისასა აღებულ იქნეს მსხვერპლი ჩემი და შესაწირავი და ამათ თანაშორის ტაძრისა საძაგელი მოხრებისა იყოს და ვიდრე დასასრულობდე ჟამისა ისა დასასრული მოეცეს მოხრებასა შინა. აი ეს უმძიმესია თქვა განაჩენი, რომელიც უფალმა დინასტერ აუწყა დავრანგელ გაბრიელის მიერ, რომ შეწყდებოდა მსხვერპლშეწირვადელი ახთმის ეკლესიაში, რომ ის იმან დაასრულა თავისი მისია და უკუნისამდე ის აღარ შესულდება. რადგან უფალს აღარ არის საწნოის შეწირვა, არამედ ახალი ახთმის ეკლესიის მიერ აღსრულებული მსახურება უფლის მიერ დადგენილი ჩვენ და საცხოვნებლად. ამი დავსრულოთ საუბარს და დაგემშვიდობებით. მე თვითონ დაგვრჩებით.